მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რა სინატრებდით? სურვილის ასრულება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენი სურვილის ასრულებას ოშოძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები. ესე იგი, რა სინატრებდით? მოდით ნახოთ აბა. რა სურვილი ამოვა, აბა ნახოთ. რა სურვილი ამოვა? რასაც თქვენ ეხლა ინატრებდით, აბა ნახოთ. რასაც თქვენ ეხლა ინატრებდით. ხო, თქვენ იცით, ბევრი რამე გაგლიათ. პირადულიდან დაწყებული, ფინანსებით დამთავრებული. ქაოსი გაქვთ გონებაში. როგორ დააღწიოთ ამას თავი? არ იცით. და ცდილობთ რაღაცნაირად გაწონასწორებულობა შეინარჩუნოთ. მიმართავთ ლოცვებს, მიმართავთ მედიტაციას. ცდილობთ სამყაროსთან იყოთ დაახლოვებული. აბა ნახოთ. თქვენი სურვილი. იცით რა არის, თქვენი სურვილი იმდენად დიდია, რომ მზად ხართ ნებისმიერ ხრიკს მიმართოთ, ოღონდაც თქვენ სურვილს მიაღწიოთ. აი აქ კი უკვე შეცდომას დაუშვებთ, იმიტომ რომ ეს იქნება პირველი მცდარი ნაბიჯი თქვენი მიზნის მიღწევის აი ამ გზაზე. ნახოთ, როგორ ხედავს სამყარო თქვენ სურვილს. სურვილი თქვენი. სურვილი შესრულდება, მაგრამ რაღაც ცოტა გრძელვადიანი პერიოდია საჭირო. მოთმინებით ყველაფერს მიაღწევთ. აი ნახეთ, მოთმინებით ყველაფერს მიაღწევთ. ნახეთ თქვენი ზეიმი. ოღონდაც რაღაცა დრო უნდა გავიდეს. ეს დრო არის თქვენთვის აუცილებელი. ეს დრო არის ერთგვარი გამოცდა თქვენი ნებისყოფის. როგორ აიტანთ, როგორ მოითბენთ, როგორი მიმღებლობა გექნებათ აი იმ რაღაცა პატარ-პატარა დაბრკოლებების მიმართ, რაც გზადაგზა შეგხვდებათ. გესმით? როგორ გადალახავთ აი ამ დაბრკოლებებს, ამ სირთულეებს. მაგრამ რაც მთავარია, ჩანს თქვენი მიზნის მიღწევა, მაგრამ რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე. აბა ნახოთ, რამდენად აუცილებელია აი ამ ჩანაფიქრის შესრულება თქვენთან მიმართებაში. იცით, ეს არის რაღაც ახალი, თითქოს ახალი რაღაც დანახვა, ახალი ხედვა თითქოს თქვენი. რაღაც ახლებურად გინდათ რომ დაინახოთ თქვენი ცხოვრება. ეს იდეა, იცით, დიდი ხანი არ არის რაც. აი რაღაცა დაგებადოთ, ვიღაცაზე დაინახეთ, თუ აი ვიღაცა დაინახეთ აი ამ თქვენ საოცნებო რაღაც მიზანში და მოგეწონათ და თქვენც დაისახეთ თქვენს ცხოვრებაში, რომ აი თქვენც ესე უნდა იყოთ. მოდით, რასთან არის დაკავშირებული აბა ეს ახალი ხედვა? ახალი ხედვა არის დაკავშირებული თქვენს ახლებურ ცხოვრებასთან. ეხლა ნამდვილად არა გაქვთ ეს და ნამდვილად მოკლებული ხართ თქვენ აი ამ ახალ ცხოვრებას. ბორკილები ადევს იმ ჭიშკარს, რომელიც გადაღობილია თქვენსა და ახალ აი იმ სამყაროს შორის. იცით, თქვენ არ ხართ ჯერ მზად, რომ აი ახალ სამყაროში შეაღოთ კარები. ამისთვის არ ხართ მზად. ჯერ უნდა ცოტა გაიზარდოთ. თქვენ რაც გონიათ თქვენთვის მისაღები, ამ ეტაპზე შეიძლება თქვენთვის დამღუპველი იყოს. ამიტომ თავის დროზე მოვა ეს ყველაფერი. თავის დროზე და სამყარო მიცის ეს ყველაზე კარგად. თქვენზე უკეთესად სამყარო მიცის რა დროს მოვიდეს და რა დროს იქნებით თქვენ ამისთვის მზად.
მანამდე კი უნდა მოიჭინოთ, მანამდე უნდა დაიცადოთ, მანამდე უნდა ეცადოთ რამენაირად ჭკვიანურად გადალახოთ აი ეს პატარ-პატარა დაბრკოლებები, რაც ჩანს, აი რაც ჩანს გზაზე და რაც ანელებს აი ამ პროცესს. ეს არის ბუნებრივი შემანელებელი საშუალება, დაბრკოლებები, რომელიც თქვენი გადასალახია. ეს არის პატარ-პატარა გამოცდები, რომელიც თქვენთვის გამოგზავნა სამყარო და თქვენ უნდა გადალახოთ ეს პატარ-პატარა გამოცდები. და თქვენზეა დამოკიდებული ხოლმე როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდებს, ხო? მაგრამ აქ ჩანს თქვენი ნებისყოფის სიმტკიცე და აქ ჩანს ის, რომ თქვენ ამ გამოცდებს კარგად აბარებთ. აი ნახეთ ზეიმი. ვაშა თითქოს რაღაც აი ესეთი შეძახილი ისმის, აი ამ არკანიდან, ხო? აბა ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სანატრელი, აი ჩვენ ხო საუბრობთ ასე თემაზე, რას ინატრებდითო, ხო? აი რასაც თქვენ ინატრებთ. და უშუალოდ აი მოხდა, განხორციელდა ეს თქვენი რაღაც ჩანაფიქრი და მოდით რას მოგიტანთ ნახოთ, აბა. რას მოგიტანთ? Ну თქვენი ჩანაფიქრი შესრულების შემთხვევაში მოგიტანთ ბედნიერებას, სიუხვეს ყველა დონეზე. სიუხვეს, კმაყოფილებას, ბედნიერებას. მაგრამ ამისათვის საჭიროა რომ თქვენც იყოთ აი ასეთი ქველმოქმედი, როგორცაც თქვენ ხედავთ ამ არკანზე. ქველმოქმედი. მესმის ახლა თქვენ იმ წუთში გაიფიქრეთ, რომ სად მაქვს მე იმდენი, რომ ვიყო ქველმოქმედი, ხო? რამდენიც გაქვთ შემოკარგო? მაგალითად 10 ლარი შემოგივიდათ, იქიდან 1/10% გაეცით. აი ეს არის ქველმოქმედობა. ანუ 10 ლარის, ну რაღაც 1 ლარი, აი ესე ხელგაწვდილს ჩაუდეთ, მაგალითად ჯიქაში, ხო? ან ცხოველები დააპურეთ. ან ცხოველები დააპურეთ. ეს არის ქველმოქმედება. აბა ნახოთ შემდეგ. სურვილის შესრულებაზე. აბა ნახოთ, სურვილის შესრულება. სურვილის შესრულება. მიყვებით ცხოვრების დინებას, მშვენიერია. მიყვებით, მაგრამ გზადაგზა რაღაც დაბრკოლებები ჩანს. და ეს თქვენ უნდა გააცნობიეროთ, რომ ეს არის აუცილებელი გზა, აუცილებელი პირობა, რომ თქვენ მიაღწიოთ აი ამ გამარჯვებას, რაც ჩანს აი ამ არგანზე. და ესე იგი, თქვენს ეხლანდელ ბიოენერგეტიკულ ველი, აი რა ველსაც გადიხართ. რა ველია თქვენს თავზე, ხო? რა აფერხებს მაგათაც თქვენს წარმატებას? აბა ნახოთ, რა აფერხებს. აი ნახეთ. ამოვიდა აი ესეთი სიტუაცია. მართლაც ამოვიდა აქ ესეთი ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც ართულებს ყველა მიმართულებით თქვენს ცხოვრებას, კი ბატონო. თქვენი განცდები ჩანს აქ და თქვენი ფიქრი, თუ რამ როგორ უნდა გამოხვიდეთ ამ ჩიხიდან, რანაირად. ხანდახან ისეთი გრძნობები და ისეთი ფიქრები გიტრიალებთ, რომ აი არაფერი რომ აღარ გინდათ. ძალიან დაღლილი შეგრძნება გაქვთ ხოლმე დროდადრო და რომ აი თითქოს ცხოვრება გბეზრდებათ. ეს არის ხასიათის ნებისყოფის სისუსტე. სამყაროს არ უყვარს სუსტი ადამიანები. უნდა იბრძოლოთ. სანამ სული გვიდგას, უნდა ვიბრძოლოთ. სხვანაირად არ შეიძლება. სხვანაირად იქნება ტოლფასი თვითმკვლელობის და თვითმკვლელობა სამყაროს არ უყვარს. სურვილის შესრულება პერსპექტივაში. ნახოთ. სურვილის შესრულების პერსპექტივა. სამყარო თქვენთან კომპრომისზე მიდის. მიუხედავად იმისა, რომ აი ამ დაბრკოლებებს თქვენ გადალახავთ, მაგრამ არც ისე სახარბიელოდ. თქვენ არ გაგაჩნიათ ისეთი მენტალური განვითარება,
რომ სულ კარგ ნიშნებზე და მაღალ ქულებზე ჩააპაროთ სამყაროს აი ეს დაბრკოლებები. თქვენ უბრალოდ რაღაცნაირად აი ჩაახლაფორთებთ რა, ასე ვთქვათ. ესე არ ვარგა. თქვენ უნდა დაატანოთ ყოველ დაბრკოლებას, ყოველ განსაცდელს, ჭკუა, გონება და ამ თითოეულმა განსაცდელმა თქვენ უნდა გაგზარდოთ. ეს არ არის. მე კი ვამბობ, რომ გამოცდები, მაგრამ ეს არ არის სკოლის გამოცდა, მართლა. ეს არის ცხოვრებისეული გამოცდები, რომელზედაც უნდა დავფიქრდეთ. თითოეულ გამოცდაზე უნდა დავფიქრდეთ. თითოეულ განსაცდელზე, რომელიც ჩვენ გვასწავლის ჭკუას, გონებას, გამოცდილებას და სწავლობთ ნაბიჯების გადადგმას. თუ ჩვენ ნაბიჯების გადადგმას ვერ ვისწავლით, მაშინ სულ ბორძიკ-ბორძიკით ვივლით. ამიტომ არის კარგი ეს განსაცდელები. განსაცდელი არის ძვირფასი გაკვეთილი, ცხოვრებისეული ძვირფასი გაკვეთილი. და მადლობა უნდა ვუთხრათ სამყაროს თითოეული განსაცდელისთვის, რომელიც არის ჩვენი სულის და ხორცის მკურნალი. კომპრომისი სამყაროდან. და ვნახოთ სამი კარტი. ამოვიღოთ სამი კარტი. ამოვიდა ტრანსფორმაცია. რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაც გონება უნდა შეიფერთოთ გონება და უნდა გაასუფთავოთ თქვენი აზრები. ჩანს თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა გამოჩნდა. თქვენი აგრესია, თქვენი დაბნეულობა, რომ რაღაც არ გამოგდით კარგად საქმე და აქედან გამომდინარე თქვენი აგრესიაც არის. გესმით? ვის ებრძვით? ვის უბრაზდებით? თქვენი ეს ცხოვრება. თქვენ შექმენით ეს დღევანდელი დღე, რომელ დღესაც თქვენ ხართ. ეს არის თქვენი ნამოქმედარი, თქვენი შემოქმედება. ეცადეთ, რომ ამის მერე უფრო ჭკვიანურად განლოთ ცხოვრება, უფრო ჭკვიანურად, რასაც ქვია. და ეს ყველაფერი გასუფთავდება, ეს აგრესიაც არ დაგჭირდებათ, ეს ფიქრები დაგილაგდებათ გონებაში. აქ ჩანს ტრანსფორმაცია. სულიერი ტკივილის ხარჯზე თქვენ იწყებთ ახალ ცხოვრებას. ეს შეიძლება ეხებოდეს პირად საკითხებს, ეს შეიძლება ეხებოდეს ძალიან დიდ გაჭირვებას, ფინანსურ გაჭირვებას და ეს შეიძლება ეხებოდეს რაღაცა დიდ პრობლემას, რომელსაც თქვენ მოიტოვებთ წარსულში. და მომავალი. მომავალი. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც სუფთა ფურცლიდან იწყებთ ცხოვრებას. უფრო გამდიდრებული, უფრო გაძლიერებული. თქვენ ხართ, თქვენ გავხართ აი ამ ყვავილს, რომელმაც ამოხეთქა ლოდებში, ხრიოკ ქვებში, ისმით, იმდენად უნდოდა სიცოცხლე, იმდენად უნდოდა არსებობა, რომ მათ ამოაღწია ხრიოკ მშრალ, დამშრალ ლოდებში, ლოდებიდან. აი ესეთი, ეს ხართ თქვენ. მიიხედავთ, მოიხედავთ, მოგხიბლავთ ცხოვრება, სიცოცხლე ტკბილია. აქ ჩანს სხვადასხვა ფერები, მწვანე და ყვითელი. ყვითელი არის მატერიალური სფერო, მწვანე არის სიყვარული სფერო. ორივე სფეროში წინ გელოდებათ, მომავალში გელოდებათ დიდი წარმატება და დიდი სიხარული. მომავლის კარტი ისევ. ამოვიდა სიმწიფე. გამოცდილებებით დამწიფებული ადამიანი, რა კარგია, როგორი გამდიდრებული იქნებით, რომ იცოდეთ. თქვენი ყოველი ნაბიჯი იქნება სიბრძნე, შეგიძლია სხვებსაც გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება. თქვენ შეგეკითხებიან სხვები, რომ როგორ მოვიქცე. და მესამე არკანი. თქვენ გავხართ აი ამ ბავშვს, რომელმაც არ იცის წინ რა სილამაზე ელოდება, ხო? ხედავს კი, უბრალოდ ხედავს, რომ ლამაზია სამყარო, ლამაზია ცხოვრება, ლამაზია სიცოცხლე. ის მზათარი ფეხი გადადგას და მორჩა, გადავარდება სადღაც, ხო? მაგრამ თქვენ ხართ აი ეხლა ესე დაბნეული, ახლად ფეხადგმული ბავშვებით.
დადგა დრო, როცა თქვენი სული და სხეული უნდა განიკურნოს აი ამ რაღაცა დაბნეულობიდან, ამ რაღაცა არასწორი აზრებიდან, არასწორი მიდგომებიდან და არასწორი აზროვნებიდან. თქვენი არასწორი მიდგომები, თქვენი არასწორი აზროვნება არის აი თქვენი აი ამ დამძიმებული, ნერვული, სტრესული ცხოვრების მიზეზი არის თქვენი არასწორი მიდგომები, თქვენი არასწორი აზროვნება. ამასთან ერთად თქვენ ჩანხართ ჯიუტიც. თქვენ არ გიყვართ რჩევების ყურის დაგდება. თქვენიანი დაუშვათ რაღაცას რომ გირჩევთ, თქვენ არ იგნორს უკეთებთ ამას. არ გინდათ მოსმენთ, თითქოს თქვენ ოპა არაფერი არ გეშლებათ. ასე არ არის შემოგარგება. უნდა დავუგდოთ ყური გამოცდილ ადამიანებს. და ვნახოთ ბოლო არკანი სურვილის შესრულებაზე. სურვილის შესრულებაზე თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. გამოდიხართ აი ამ რაღაცა ბურანიდან, აი ამ ძილღვიძილიდან გამოდიხართ. როცა ვერამჩნევდით უბრალოდ, აი ძილში ხო ვერამჩნევს ადამიანი, მაგალითად რა ხდება ხო ოთახში, რა ხდება, შეიძლება ისეთი, შეიძლება ღამურა შემოფრინდეს მაგალითად და დაგვაჯდეს და ან გვიკბინოს და რაღაცა, ხო ამას ხო ვერ ვამჩნევთ ძილში, ხო აი თქვენი მყოფებით ასეთ ძილის მდგომარეობაში, ისე შემოიჭრებიან თქვენ ცხოვრებაში, ისე შემოდიან თქვენ ცხოვრებაში უარყოფითი ნეგატიური მოვლენები, რომ თქვენ აზრზე არ ახართ და თქვენც მიყვებით აი ამ დინებას, ადგილად ექვემდებარებით აი ამ უარყოფით ზეგავლენებს, ამ უარყოფით შეიძლება ადამიანებსაც. მაგრამ დგება თქვენ ცხოვრებაში დრო, ეს არის 10-იანი, 10 ციფრი, 10, როცა თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აღდგომა თქვენთვის. აღდგომა აი ამ ძილის მდგომარეობიდან, გამოღვიძება, თავიდან დაბადება. აი ამ არკანს ქვია ფაქტიურად თავიდან დაბადება. დიახ, თქვენ თავიდან დაიბადებით. ნუ ეს ხო ხვდებით, როგორც ვამბობ, რა აზრითაც ვამბობ. დიდი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ძალიან მალე, ძალიან მალე დადგება აი თვალნათლი ყველაფერი. როგორც გიცხოვრიათ, გადაფასება უნდა მოახდინოთ, ვის რა უნდა თქვენგან, სიტუაციები რატო შეიქმნა ასე, ვისი ბრალია, თქვენი წვლილი აი ამ სიტუაციებში, თქვენი როლი, თქვენი ადგილი. გადექით შორიდან და ისე შეხედეთ თქვენ ცხოვრებას. დაინახავთ ამას ყველაფერს, როგორც სპექტაკლზე ისე. აი ესეთი იყო შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა და თქვენს წინაშე იყო ოშოძენ ტარო. და ვისაუბრეთ ასე თემაზე, რა სინატრებდით გაშლა სურვილის შესრულებაზე. ესე იგი, მოკლედ რეზიუმეს სახით. სურვილის შესრულება გაქვთ ოღონდ შემთხვევაში, თუ მოახდენთ გონივრულად თქვენი ცხოვრების გადაფასებას და სწორი ნაბიჯების გადადგმას. რამდენადაც თქვენი გადადგმული ნაბიჯებით ამდენ ხანს ფეხზე ვერ დადეგით ნორმალურად. ნორმალურად. და ამის მერე იმედია, რომ აი ამ განსაცდელებზე, აი ამ სულის ტკივილზე და აი ამ სტრესებზე თქვენ ისწავლით გონივრული ნაბიჯების გადადგმას. შემოკარგებო. ვიდეო ლატარის პრინციპით მუშაობს, შერჩევის პრინციპით და აქტუალურია ყოველთვის, ცოტა მნახველი ნახავს მას. ეს იყო საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, მათვის ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ. იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც და ის აპლიკაციებიც, რომელიც გაწყობთ თქვენ სად უნდა მოხდეს ეს ვიდეო, ჩვენი ჩართვა და გასაუბრება. თქვენსავე შეკითხვებზე
მიიღებთ პასუხებს, ინფორმაციას. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.